გვირბაცო ხალბატონებო და ბატონებო, როგორც იცით, ერთი კვირის წინ საქართველო გამოეთხოვა ყველასათვის საყვარელ მსახიობსა და მომღერალს ბუბა კიკაბიძეს, რომელიც ჩვენი შოუს მეგობარი და გულშემატკივარი იყო. Тут же я ერთი პატარა ვიდეო. Чего, мегобрепо, модит, иде вертхел на ход, буба, кикабидзис, тумроба, ника, арабидзис, шоуш. Так, Мауна, первое лекси, урмеси, мадлоба, мобрзане, вистуис, батон, батон, сосом, и се, батон, буба, миндо, дахла, рависи, мекит, харогор, бзанде, битко, маграм, и се, хнеда, хоча, гад, гамо, и куре, биту, прологи, курик, нема, тхарон, кит, хотрогор, бзанде, бит. Не, есть, его, есть, да. Все, ага, все. Туарц, да, би, ормоз, да, тормет, и целит, бзанде, бит. Зустат. Эти оздати сдавате, да? А да, раз вы тут лице, я хочу, им дали концерты, как вся таревуля, оздати, или хайрщик мог идти, да, тхопна. Да, с лица, за раз, как вся таревуля, ормоз на торбете, или да, сей тут лема, да? Э, я говорю. Хо. Сосо Батоне, с какой рогур зандебит? Каргат мазлут. Вин царицы, Сосо Батоне, арис, бубас, продюсеры, мегобари, оджахи, сеури, рау, спелапур. Да, асе, эртат. Не каргат вам, да? Было дебит кое-как, шейки твоего брата вот три пасу. Кива, эзеги, цеси, ты от кое-ну на икоте хла парламенти. Ну, а на. Азер. Эхлара. Аре, эхлара, мале. Исего гекут. Да, батон и сосо, сейчас обами са другой продюсер, эзеги, турме продюсер убитан. А парламенти, аппарати супросо обами копили эртинавич. Хаме гадай его логин сюда, а рапец аргишь его. Вито барапер. Вито барапер. Окей, батон. Майнц это ты кит хором мелиста, ты кони азри, зогадет, беур са интересес. Та майнц кони азри, трус это ту Европа, та саулети. Мы увидят вперед. Я продюсер, а вдруг с продюсером. Мем гони, мем гони. Рахане Сашуалеба момент самерот, стресс.
თქვენთან ვარ და თქვა, რომ ისეთი შტაბეშტილება რჩება და დიდი ხანია, მე ეს უკვე შევიგნე ვეგრია, რომ ეს თავრობა არის იმისთვის მოწოდებული დაკვეთა იქიდან, ჩრდილოეთიდან, მაღალი სახლი როდეგას იქ, კრემლი როქვია, რომ ეს ქვეყანა დაინგრეს. Რომ ისე დაანგრიონ ყველაფერი, რომ ბოლოს ხალხის თხოვნით მიმართოს რუსეთს, რომ გიშველეთ თვითონ, თქვენ გარდა ვერავინ ვერ გიშველის. აი ესეა გათვლილი, ეს მე ესე მგონია, თუ ცდები, რა ვიცი, და მითხრან. იმაშია მემინოში ფრაზა. ოკუდა ბორჩაკინო. ოკუდა ბორჩაკინო. ხო, არა, კი ბატონო, ახლა თქვენ ასეთ მაისური ქონდათ ლარის უბანუნ ხაჩუ, ხო? აი, მოგიტანეთ, ნიკა. კი ბატონო. ხო. ეს საწყობილი ქონდა შე, რა? ეხლა გამოვა მაიკები ოჩინ ხაჩუ. ეს ჩვენა. ესე იგი, მადლობა, მადლობა დიდი ლარის უბანუნ ხაჩუ. ეს ყველას ახსოვს ალბათ ეს ფოტოც და ფილმზე ხო არა მაქვს საუბარი, რომ მეც მე ეს თქვენ მოგბაძე დავაწერე ის რა ქვია მონიკა ბელუჩი ხაჩუ ხაჩუ კარგია ანჯელინა ჯოლი ხაჩუ რაც რა მაგრამ აი ზამლარის აივანოვნას გვაძალებენ ეს და არ ფორმალია ფოტოშოპი ხო მართლა ხო კი ბატონო წეღარ უაღნიშნე ბატონობა ეხა შეერივრად გამოიყურებით ხო ჩვენ დაგიბეჭდეთ აგერ სპეციალურად მაისური ლარის უივანოვნო ხაჩუ ხო არის ეს თქვენი მაისური და ჩვენ დაგიბეჭდეთ მაისური ლარის უივანოვნო მაგუ და ბატონის ოსოც რო არ დარჩენილიყო ისე პუცმა დრუგუბას მიოთ აა მე მგონა ნიმაგუ დააკეთე ლარის უივანოვნო ნიმაგუ კარგია კარგი ესე იგი უკვე დიდი ხანია ძალიან როცა წამოხედით ქვეყნის გამო წამოხედით რუსეთიდან. არ გაგიჭირდა დიდი ავიაციიდან ეს ისე პატარა ვერტფრენზე. მე არ მიფიქრე ხა, რიკო, მე არ მიფიქრე რუსეთი აჟიოტაჟი მოყვებოდა. აი გეფისები შვილი შვილი შხილს. მე იმიტომ ისეთი ამბავი აწვა და ტელევიზიაში და ინტერნეტში ისეთ რაღაცები დაეწერა, მე თუმეტეს იქ იმ ხალხმა მის ჩემ მეგობრობაზე თავდებდნენ და რამე რო დაბზორმა მოიკლა თავი რომ ჩემი ნათქვამი არა ვიღაცამ ჩემი გვარი მოაწერა ალბათო ლეშენკოვ დაწერა თუ ესეთი პატრიოტი ავტომატი აიღოს მოვიდეს გესროლოსო ესე ვიყავით ერთმანეთს მეხუტებოდით ხო ეხლა კი უარობდნენ ეგენი ნუ ის კაბზონი აღარ არის ოცხალი ნათელი დაადგეს არ მინდა მაგის გასანება რა ეგ იყო 8 წელს 8 წლის მერე მე რუსეთის ასეთ ქალაქში არ ჩავსულა საზოგადოება რა გადაწყვეტს საერთო თქვენ ისეთი ადამიანი ხარ ბერვისთვის სამაგალითო ჩვენ ქვეყანაში და თქვენი აზრი საინტერესოა ზოგადად და მისაბაძი ადამიანი ბრძანდებით და ნუ რა ვიცი ეს სერიოზულადაც უნდა გვეთქვა. მოდი დავიწყოთ ახლა კონცერტები ახლა პანდემია იყო ეს ერთი წელია უკვე ეს პანდემიას ვებრძვით და მე ვიცი რომ ძალიან ბევრი კონცერტები ჰქონდა დაგეგმილი მაგრამ გადადეთ ამ პანდემიის გამო და აი ავიღოთ მაინც აღარ რუსეთში აღარ მოღვაწეობთ გასაგები მაგრამ მე ვიცი რომ ჩვენ მეგობარ უკრაინასთან გაქვთ კარგი დამოკიდებულება ძალება ორი პროგრამა რა ერთი არის ქართულენოვანი მეორე არის რუსული ძალიან კარგი პროგრამა ორივე ხო და რომ მომენტა მომინდება რუსულად სიმღერა უკრაინაში მიდი რა სუპელა ესე იგი უკრაინა ძალიან მეც მიყვარ ძალიან და ჩვენი მეგობარი ქვეყანაა და ზოგადად იმ ადამიანების საყურადღებო თუ ამბობ რომ ლარისა ივანოვნებიც არიან იქ ვინც თან ევროპის მომხრია და თან ბევრი თან ხო ბევრი ლარისა ივანოვნა ხო კი ბატონო ასე რომ არ ინერვიულოთ უკრაინის პრეზიდენტთანაც ვიცი რომ ძალიან კარგი ურთიერთობა გაქვთ კი ბიწო რომ ეს კვარტალი 95 ხო მაგათია ხო თავიდან მაგათმა ეს ვიმორისტების ის არის რა შოუ მერე გახდეს საკონცერტო ჯგუფი ჯგუფი ბიურო ვინც ატარებს ჩვენ უკვე სამჯერ მოვიარეთ უკრაინაში 10-15 კონცერტზე 95 კვარტალი ეხლა რა არის 95 ითარგმნება 95 როიცადო ხო და ეხლა 10 კონცერტი რო საზვარგარეთ სახელმაშე ატაროს მე ცოტა შოუ ბიზნესზე რაღაცები ვიცი ეს შეიძლება წელიწადი გავიდეს ესე არ არის რა ესე ხო მარტივად გადაბულათ რომ ვიდის
Да, первый раз чавидит, а ихла амимит, первый раз чавидит, да, программит богатар, это сами целестемико. А еще веди мы чанта дауде, да, но скоро все будет так, как у нас. Кавагина у пациента идёт, если имитиракуя. Арагия, да, схули, патара тебздедес, ори кабили не ори, да, эти начали шави пури шехухули. Да, мы его не говорим, эс, чвени менеджер изгарн. Вовидо, рахат, кайчве, састуру, читачете. Угар ваш, чвени, хасвелет, маграх, лагола, перекит, министр, агар упорден, да, шегуизулон, мидор, вас, политика, ну, армия, политика, злапара. Сособато, ну, я хочу, чтобы я мог идти, хотя я там концертом шел, чтобы я хочу, чтобы я был на чартуле, когда я пришел. Я хочу, бубас хелши, мы бубас битвы, я Константин, бубас хелши, мы из сетирага цеби, когда мы хотели на нахиру, там мы удгенели, мы смогли, вот хигада цема, где мы могли. Мы могли бы бизнес-форум зером дал патрить. Бизнес-форум за Давпатичес. Ну, чавети трат к маму, да, бизнес-форум я, да, стумреби смокингевши, да, равицы калеби, да, садарбазок абевши калеби, да, рад к маму, да, тавичи бриллианты вияхлав там калбатоне, да, зурят гиревули, халхи, да, ну, буба, да, буба магидасан, чамоч, да, рад к маму, да, мец миуджеки, да, Шемдек, минтане би, гуем сахуре будан, да ертет минтан сутхари, ром Ларисо Ивановна хачуарье майке би, да даурига квела сачукрат метки, да даурига квела. Мале бизнес форуми гахта, бубас форуми квела, смокинге би га идро, да эзро. Да модиен, да хели мог бицере, хели мог бицере, да хутена хел. Эха, ме да бубас агаце би, гуак дамушаве боли. Хода, ме дгавар бартан. Там тоже хедов, бубас, вихат с калбатоне и хутеба. Ой, переба, акоцеус, чай хутеба. Бубам туалет, манишна, да, вихали, ура. Это рой, ксуара, би аршейле, буда. Ну, рад помню, да, мы макс, чем и... Ой, рогурунда, гава... Методеви. Хо, методеви, да, буба, гави, хуане. Тупет, их одроро, да, ишал. Да, буба, састум роши, цай, хуане, да, састум роши, ми, хуане, срад, кому, да, мы, идем, дарчи. Ну, буба, номер 6, это сигареты, это я не знаю, еще я так это, мага, буба, ареубне бьет, ну, варс, это он. Сигареты, ну, да, моцию, да, да, и свенос, да, телевизор, что угодно. Мне бы говор, вы сад модис, с калбатони чем-то. Это буба, буба, седзеб, да, да, ровернаха, утхрес и сари директори. Да, мовита чем-то. Если еще он хеда, да, ну, слушайте, семеоне, пули гик варс, ну, русула, транспа, он, да. Мы вот хари, ну да ведь что-то рапули обед, валюта. Как же, чем тогда твали каргат мушо, чем это? Пультат, пультат мы вартели. Да, ведь хеде доллар я дахоули, чем и твали сми хеду, это чуди, эксия таз доллары их нева. Эсо шени их нева, ты возьмешь, метра, бодишит кидел. Вода, мера он да гавак, это мет кидел. Ехло, буба, ну, Константинович там не миханео, мео чаве хутебио, мове перебио, да, экшенияо. И мео тхар разия лапарек метал. Чаве хутебио, разия лапарек. Сматуа перегин, да? Аргин, да, авхела шматокия. О, да. Ну, рад к вам, да, мы их, да, цаведи, и все равно из калбатони даутове. Моди варда, номер, чем моди варда, буба, ецева сигары, да, телевизор сукурим. Рай, хобича. Мы утхари буба метки, рак арги копила сутини роба метки. Ехла, мы утхари швидията доллар смазли, да, румусули кавида, шен чахуте, да. Мете яра фери метки, шен ухеда. Ше готфера, ну агебули кекнева. Аре, мы арги. Мы готфера, ну агебули кекнева. Аре, агебули кекнева. Аре, дам так бег историю. Агебули кекнева, айсу. Хо, кейбата. Эсэ, эсэ, история, агадбули. И гаур, плома. Уамрави, кейбатор. Да, магасац, гавиксен. Акс, агац, уамрави, ай, рогор гитхат, юморис диди грзнов. О, залиян. Залиян диди, залиян. Мэй Максов, сэсис, ракуя, магалтат, мумцо залиян из видео Украина широ, шем тхави, тай, метро самосасулели, а савара удат хору, а модис да, икро, уцеп, бубам гэрис, да, халхи рогор, эцулева, сахе, да,
რავიც რუარელოდებიან იქ არანაირად. ეს იყო ზილინსკის პროექტი, მისი პროექტი იყო, მისი დაფინანსებული იყო ეს გადაღება. ყველაფერი გაკეთდა. მერე გავიგეთ რა. მოსკოვიდან მირეკავდნენ რა, ეს მეტროში მღერი ხართ. Голова моя всегда не только грусть, мои года. Такой молодой, красивый, чего ты эту грустную песню плавишь? Мое богатство. Попросили просто сыграть песню. Так Азила подвезли. Я хочу, чтобы песни звучали. Свата Шорис, Батону Буба, Батону Шорису, Мина Агнишуру. Тавис Дрозе, Меда, Селенский Эртат, Тамай Гуйтамаши Эртат, Кавен, я сэр, откат. Если год хвоздатенц, лебис болу. Да рахар, если цхоры, бахла, Зеленский, укуэ, ქვეყნის პრეზიდენტი მე კიდე გავეთამაშო. შეიძლება მითხარი და შეზე უпроსი არ პლოვანო. ხო, და ტოლები ვარ სადღაც რა, ზუსტად არ ვიცი რამდენი წლის ბოვატონი, მაგრამ მამობილს ეძახი. არა, თუ უпроსია, მაშინ მალე შენც იქნები რა. ხო, დიდები თქვენი. მიწევს ახლა. დისბალანსია. ასაკით, ხო. ასაკით, კი ბატონო. ჩვენ ეს ვიდეოც გვაქვს მე მგონი რა. კი. როგორ უყარს ზელენსკი ბატონი ბუბა. ხო. Кто такой Вахтанг Кикабидзе, знает каждый. Это давно уже не просто имя и фамилия, и давно уже, уж простит меня Вахтанг Константинович, это имя и фамилия не принадлежат ему, это бренд. Каждой его морщинке. Морщине, он мужик все-таки, морщине так правильный. Есть что-то такое природное, человеческое и очень-очень честная. Сегодня это большая редкость для любого человека. Сегодня это качество, которое нигде не продается, не покупается. Нет таких полок, нет таких магазинов. И слава богу, хоть что-то есть такое, которое дано ему от природы, и которое он смог сберечь. И это большая гордость для меня. Ай, а се укварвард картвелеби. Это Дзия Сандро уқавад да мезобелиме. Да. Мецаге иго ра, сапожник. 8 წლით უფროსი შეძე. Шер метис кацо, 10 წლით. Там Паркинсони ქონდა, гайге да, ро ეხლა ხო ისეთა დავდივართ ხალხი იმათან. ხო. Мецагეებთან და თუ იმე მოვიდო და 1 საათი უდოდა დამიზნებოდა იმას ბერტყალ ურსფრისის ამა. გიგარი კაცი იყო რა და მე მაგრუ გადავედი მაგუბაში ვაკეში ციან ტაბიძეზე დაძვა კაცით მე ეს ვანო ძია ვანო და არახს აიღებდი ხოლმე შევიდოდი და რაღაც ავლაბრული რაღაც ეს მიყვებოდა რა ერთხელა სადღაც გასტროლებზეა ჩამოედი და გავიგერო ის მოკო და კახა ის ასათია ჩემ გვერდზე ცხოვრობდა კახა ძია სადრო შევედი არყი დავასხით მოდი კახას ისა და ჩვენ ქუჩაზე სუწყალი ჩამოდიოდა სულ, ეხლაც ჩამოდის და აგრეული იყო. ხო და არავის არ ახსენდებოდა მაგის გაკეთება რა. ბევრი ხალხი მოვიდა ბუბა, მაგრამ ქუჩაც გააკეთესო, თავრო მერიდან მოვიდა მანქანა და ასკეს ასფალტიო რამე აკეთიკით. ხმეთ ვაშენათ ესეთი კაცი იყო მეოთხარი აბა სპორტიში, გათქმული და უცებ მეუნე, ე ბუბაჯერ, ეხლა შეც რომ მოკვდები ერთხელაც დააპაჩიკებენ და მერე სიო. ამაზე უბრალოდ ატიტული. მე გავიშვა, აიგე. მე რომ მოკვდები არა, შენ რომ მოკვდებიო. რა, რაღაც. და რომ მოკვდებიო. ხეზე 10 წლით უბრალოდ იყო. შეავანო. კიდე რა მაინტერესებს რო გითხრათ, რო გითხოთ, ბატონო ბუბა. ესე იგი ამ კონცერტები ეს და შესაბამისად მე ამ კონცერტებზე ის მე 10000-ობით ცუფრაზე იქნებით ალბათ დავყვები და სამზარეულოსთან როგორი დამოკიდებულება გაქვს ზოგადად ეხლა გამახსენე და სმაკი იყო ესეთი გადაცემა ხო გახსოვს სმაკ ცენტრალურ ტელევიზიაში მოსკოვში კი ბატონო მაკარევიჩი და მიყავდა მაკარევიჩი ხო ანდრეი მაკარევიჩი არა სახელი ანდრეი და ამერიკამ ანდრეი მეონე ვახტანგ კონსტანტინოვიჩი ჯერთი ერთი რამე ალბათ ახლა მაყურებელმაც იცით რომ ქართველს როცა რუსები ეძახიან გასაკეთებელად საჭმის ყველას გონე უნდა აუცილებლად წვადი გააკეთო. ხო. ვიდრე მიიღო თო მონაწილეობა და რას გააკეთებთო? თუ დაგვთან თანახმაო მეუთხარი, მაგრამ რას გავაკეთებთ? მერე გეტყვი მეუთხარი. ოღონდ ამჭირდება მეუთხარი, სუხარი, დაფქრილი,
იმისთვის ამოსავლებად ხახვი დაჭრილი რაღაცები უთხარი რა. ინგრედიენტები. ხო. არის თქვა მიდღის მერე გადაღება. და ერთი ჩემს ვაკას დავავალე და სამე ბაზარში უნდა მიშოვე მეთქი ცხრის ყერები. და რო იცი სასოცილო აფერები, იმიტომ რომ ნებისმიერ პარიზის რესტორანში ყველაზე ძვირი არის აი ეს. ხო, დელიკატესო თითქმის. დელიკატესია, ხო. მაგრამ მანამ გაკეთებული არის ძალიან ცუდი შესახედავია ეს კიდე რა რაღაცა. ქანოვს. ხო და მოკლედ ვიშოვით რა. ამას ახლა ეს გურმანია თვითონ. მაგარეჩი და აინტერესებს და არ უშვებს, არ შემოუშვათ მოუწოდეთ. ამოვალეთ დავჭერეთ ყველაფერი და იწება სუნი დადგა ისეთი, რომ ოპერატორის თვალები აესე აქვს უკვე, რომ ერთი სულაც რომ გამოცხადოს ზნეატა, რომ შეჭამონ. ეგრეც მოხდა, იმიტომ რომ მე გემოს ვერ გავშიჯე, სულ ყველა ეცა. და მაგარეჩი მეუნება. რუსულად ვიტყვი. ვახტანგ კონსტანტინოვიჩი, ძევი დასტალი. Яйцо барана. Я говорю, в Москве столько баранов, где угодно можно барана. Пирдам. Ки батон, ки ძალიან. Эсэ იგი, რა მინდა კითხეთ ბატონ. მე ვიცი რა ეს ერთ-ერთ კონცერტზე გამოხვედით ნიღბით, რა. შემი ძმაკაცი ჩამოვიდა, მაშინ ნანახი ქონდა ნანახი ეკრანზე რა, რომ ეს რეზინის ნიღბები არსებობს, მაგრამ ჩვენთან ეგ არ ვიცი. საჩუქარი ჩამოვიტანა ბრეჟნევის ნიღბი. კონცერტი არის 60 წლის თავი არის საბჭოთა არმიის მოსკოვში ცდსას თეატრში, სამხედროების თეატრი. მე ვარ მაგდროს საქართველოს სახელმწიფო ესტრადის ორკესტრის ხატული ხელმძღვანელი რერო რო ერქვა. და ყავს 80 კაცი რა. დიდი ორკესტრი, ბენდია, როგ ჯგუფია, ბალეტის საბალეტო ჯგუფია, უკვე ბევრი ხალხია. და ბოლო ფალში იმას ვაკეთებ, ფალში კას ვაკეთებთ, ვითომ ფინალია. აა უკვე ხალხი დგას ფეხზე ტას უკრავს ესე და მე რო გავედი, გავიკეთე ეს მასკა და შემოვედი ახლა იქიდან. ესე ზურგით. და რო გასწოდე ცა ერთად ჩამოვარდა სიჩუმე როგორ სამარისებული სიჩუმე სამარისებული სიჩუმე აკებდა ხალხი ადგა ფეხზე ისევ გავდივარ და რომ გავდივარ ეს იყო წუთნახევარი რა 4 ესეთი 2 მეტრიანი კაცი დგანა იქეთ ვაივაშკაცა რო რო ეგონათ რომ მეორედ შევიდოდი იმაზე ერთმა ჩემმა მუსიკოსმა თქვა იო ზაბრალი თქვა და შემო ჩამო პრეზიდენტის შევიდე ვიღაც პატარა ძაცუთვალება კაცი იყო პატარა კაცი და შემიყვანეს იმაში როგორ იცი ეს დრუნ რო შეგაგდებენ რა ყველა შენი სიმღერა მიყვარს მითხრა შენი ფილმები მიყვარს რო დაგიჭირო ახლა რაც შენ გააკეთე ნებისმიერს დავიჭერდიო მაგ საქმეზე ეს არის პოლიტიკური ხო. შეურაცხყოფა მეაყენეო ჩვენ თავარ კაცს. ცოლი მომკლავს გამეოს, ცილში ცილის დროს მაინც მომკლავს, მეტყვი რომ იმას ჩემზე უფრო უყარხარ. ეხლა გაეთრია კიდე და ეგ მას გადაწვიო. მომეცით უყარა ჩვენ თო დავწავთ არ. შენ არახარავ. ესე იგი კიდევ წარსული რომ გავიხსენოთ, ბატონო, ალბათ არ არსებობს ყოფილი საბჭოთა კავშირის რესპუბლიკა, სადაც თქვენ ასე ნამყოფიც რო არიყოთ, ქალაქი, შეიძლება რაღაც არსებობს, მაგრამ დაბა დასახლება რო არ ახართ. დავლილი ვარ თითქმის ყველაფერი რა. ნამყოფ, მაგრამ აიც ყველგან აღარ ნამყოფ, ყველგან ხართ ნამყოფი და ალბათ ეს ფილმი ყველას უყვარს თქვენი ალბათ სავიზიტო ბარათი, სადაც და თქვენი საფერმო ღიმილი ასე რომ ვთქვათ. ხოდა ადამიანს რო დაინახავ ალბათ უნდა მოგინდეს საქართველოს, საქართველოს ახლა არ მაქვს მაინც და მაინც დასალევი რა. აუ. ოო, აჭო მოგიტანე. ღიმილიანი ყოფილიყო ქართველი ხალხი, როგორც ბატონი ბუბას საფერმო ღიმილია და ასე ძლიერი. ამათ როგორც აწყობულია ხეს, ეს ეწყვის იმას ახალ ბატონს. ნიგა ყოველ წელიწადს ბუბას რო უსრულდება 81 79
იმდენ ბოთღვინოს უშვებ. 82 ძალიან გამოშვებული და ერთ ბოთს შენ გაძლებ საჭიროს. გურიანია? არა, იგივე კიდე. დიდი მადლობა, რა ვიცი, უღრმესი მადლობა მინდა გადაგიხადოთ. ნამდვილად ძალიან სასიამოვნო და ჯერფაი საჩუქარია. ესე იგი, წეღა რა გრძნე თქვენი საფირმო ღიმილი თქო და მე ისიც ვიცი, რომ ჩვენი გულშემატკივარი ხართ ბუბა ბატონო და ხშირად გვიყურებთ და როცა გვაქვთ ამის საშუალება ყოველთვის გვადევნეთ ხალხურს და 82 წლის ზანდებით და ალბათ 85 წლის იუბილე გრანდიოზულად უნდა აღნიშნოს ჩვენმა ქვეყანამ. ჩვენი 83-ს და 84-ს ხა? არა, ეს აღნიშნოს მადა. გრანდიოზული იქნება 85 85 გრანდიოზული იქნება და 85-ის მერე დან და არა 90-ს აღნიშნავ არ ვამბობ ახლა და 90 რა იქნება ეს გაწევა სოსობატოს დაგეგმილია გუგვეწევა ველაპარაკა არა უბრალოდ რა მინდა რომ თქვა იცი 85 წლის იუბილე თქვენ იქ უნდა იყოს გრანდიოზული იმიტომ რომ ასოცირების ხელშეკრულების მერე ეგ იქნება ყველაზე დიდი დღესასწაული ჩვენ ქვეყანაში ვედა მურაზა მურვანიძე ხატვარი მოხანდაგრო მურაზა გადავწყვიტეთ რომ ბუბაო მოდი ორ ადგილიანი კუბო გავაკეთოთ ბაშირუნა გახრიტო მეთქე ის არ ეცევა გაიგე ვეც უეცე რომ გოლი გავიდეს მერე ხოცი რაღაცას დამოიწყე მერე ემატება რაღაც ხუშეცი და ამერიკა ეცე რა ბარბეკიუს ადგილიც უნდა დავტოვოთო რომ ხანდახა რაღაცებს შევწავთო იქ რაღაცა და უკვე ოჩერედი დადგა ყველა ჩვენთან უნდა გაიგე აღარ ყოფნის. ისი ყურად აღარ ყოფნის. მომანი 81-ის არის. ხო. ესე იგი, ჩემო მეგობრებო, ახალგაზრდა ბუბაკი კაბიძე, ვამღერეთ, მაგრამ რახან დღეს ეს ლეგენდარული ადამიანი ჩვენთან არის. უბრალოდ არაფერი არ შეიძლება ისე რომ ერთი ლამაზი სიმღერით და საკუთარი ხმა არ გააგონოს თელ საქართველოს ბუბა ბატონო. მე რა იცი რა, თუ უფლებას მომწერ დროს უკაც მე სიმღერის მე ერთ პატარა ნამდვილ ისტორიას მოგიყვები ჩემზე. კი ბატონო, სიმღერამდე შეგიძლია, თან კიდე სიმღერა. როგორ არ შეიძლება რა თქმა უნდა. არა, სასაცილოა. ნამდვილ რამდენიც ახალი წელს წინაღამეა რა და ყველას თავი ნაძვის ხეებს გამე სახში ბავშვები რაღაცა ჩემებიც ამ ნეილონის თავზე ამზადებენ. ხო. ამას კარებზე დაირეკა. გავაღე ყარები და პატარა ბიჭი დგას 16-15 წლის და დიდი ნაძვის ხე უჭირავს ესე და ბუბაბიძე ესო თქვენ გამოგიგზანესო მითხრა და ვინა და არ ვიცი რომ მე ფული მოვცა მითხრა უტანეო. ოღონ ცოცხალი ნაძვის ხეა. ნუ გამეხარდა ალბათ რომ ისე უყვარდა რომ გამოგზანა რა. მეორე წელი რო გავიდა ვიკითხე მე ხო არ გაგიგია თქვენ ვინმეს რომ ბუბას ნაძვის ხე გავიჭირა. მეორე წელს არ ველოდებოდი რომ კიდე მოვიდა კიდე მოიტანეს. ეს ძელდება მეორე წელი, მესამე წელი, მეოთხე. ყოველ საახაცო წინა დღეს მოდის ნაძვის ხე. უკვე წუხარ რომ ვერ არ ვიცი ვინ გზანის, გაიგე? ხედავ რომ გულით გაკეთებულია. და ერთხელაც აღარ მოვიდა. მეორეც აღარ მოვიდა და ერთი ჩემი ძმა კაცი იყო, ცუდად სამოწყოფოში იწვა იმას და მივიდა სანახავად. ვილაპარაკე ცოტა და აუზა გავაკეთე, გამოდი მოსაწევად. იქ დავინახე ურნა დგას კიდეებთან და მეთქე ალბათ იქ ეცევა. იქ ვიღაც გახტარი კაცი დგას სპორტულ პიჟამაში და ეცევა. და კარგია მეთქე რომ ურნა მაინც დადგეს არა, მე ვთქვი, ხედავ წეველია რა ნაღდე. რო დგას მეთქე ეს ურნა. ო, ვარტალი ბზანდებით. რაღაცას ვილაპარაკეთ რაღაცა და მედივარ უკვე და ბატონო ბუბაო. აი, გვაწევა ხოლმე როცა ყვები. ბოდის ვიხდი რომ აღარ ვაგზალიო ყიტხა. ნაძვის ხეს. გურამი ერთხელ გვარი არ მინდა რა თქვა, გარდაიცვალა ის, იმოქონდა. მეტა მიწა გამსკდომოდა რა მე მომენტში რომ მოწოდათ. სატყეო იმაში მუშაობდა თუმე რაღაც. ესე იგი, კიდევ ერთხელ ძალიან დიდი მადლობა მინდა გადაგიხადოთ ბატონო სუსო, ბუბა ბატონო. რა ვიცი? თუ კი რამე გაქვს სათქმელი ისეთი რომ ჩვენ ხალხს მიმართოთ ქართველ ერს რომელიც გვიყურებს ახლა და ყველა ბედნიერია და ამაყია რომ ამ ერის და ქვეყნის შვილი ბრძანდებით და ისინი თქვენი თანა მოქალაქენი არიან ევროპა შეიძლება უთხრა კი ბატონ
გვიშველე. გენაზოლ გუბაბატონო. კიდევ ერთხელ მადლობა მინდა გადაგიხადო და მთელი ჩვენი კომედი ჯგუფის სახელით მადლობა და ქართველი ერის სახელით მინდა გითხრათ რომ იმდენ წელიწად ძიცოცხლეთ რამდენი კონცერტიც გაქვთ ჩატარებული. სასამართლო მადლობა დიდი, კიდევ ერთხელ გენაცვალეთ.